Zastaví, bože sa lebe, troj las bego brevo. Cina ze utkvi, ro am bildi smetki, čem sa ka unze ar davat rialeb tko. Magra, ez ata tiuse bat, ševa grove ori materiali da trameti kristali. Erti materiali baklia, ro aj ez perili davitriot. Aj ez perili ro davitriot. Kres ptaurdeba ez bini bolo dgea, am bolo dges kris holme sa etot damtaurebis periodi ru aksi. Paramec davagdot. Kada utkvi davat rialo, სანამ პერილს არ დავიცევ, ლიშბი პერილი დავიციო და დავანებებ თავს. 5000 იუსი მაქვს. ანგარიზე აი ახედანაც დავამატეთ წესით. კი ბატონო, ზუსტად 5000 შეიძლება. იმედი მაქვს, რომ არ შემიჭამს უაზრო და იუსებს. და დავაგდებთ რაღაცას. ხო? კიდევ ერთხელ აღვნიშნავ. მთავარია აი ეს კრისტალები მაინც შევაგროვოთ, იმიტომ რომ უკვე 19 ცალი მაქვს და 20 11 ცალი მინდა რომ მესამე მატერიალზე ავიდეთ. ანუ ლაქის იმედი დიდად არ მაქვს, მე 9%-ზე გვაქვს მხოლოდ რა. თანამ გადავიდოდით სპინის დატრიალებაზე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავიგიხადოთ ბათლში რო ასე მეხმარებით, წინა ვიდეოში გითხოვეთ რომ დამეხმარეთ პირველი ბათლი მოვიგეთ. საკმაოდ დიდი ანგარიში 262000-ით და მომცა პლუს 37. ეხლა ამ ეტაპზე ვისთანაც მაქვს ბათლი არის ძალიან მაგარი დონატორი. ჯერჯერობით ვუგებთ, დარჩენილია 2 დღე, მაგრამ აი მის აკაუნტს რო შეგახედოთ, უბრალოდ შეხედეთ რა აკაუნტი აქვს და რეებს უგზავნიან, ნუ მოკლედ აი ძალიან სასწაული აკაუნტი და მაყუთა ვიღაცაა მოკლედ და დიდი ალბათობით ბოლო დღეებში დაასნაიპებს და ისე შეიძლება მომიგოს. ამიტომ კიდევ ერთხელ მექნებათ ხონა აი ჩემი ID 57 57 57 400 და უფასოებითაც კი მასამ რო დამეხმაროთ და არ დაიზაროთ, ხო, ვერ გვაჯობებს ვერანაირი დონატორი რა, მასა ყოველთვის უფრო ძლიერია. ამიტომ თქვენი იმედი მაქვს, მებო. ასევე თან დავიწყებ ხა მე აქ ნენელა უკვე გახსდას, აუ მიდი რა, არ შემიჭამო თორე აი მაგრად მეწყინება. ვაი მე მარტო 2 ცალი ამოაგდო. ასევე თქონა იქნება რომ დალაიქოთ ვიდეო, ჩვენი 50-დღიანი ჩელენჯის 19 დღეა და თქვენი აქტიურობა, თქვენი ლაიქები არის ჩემი სტიმული. კარგი ბიჭო, ამოაგდე რაღაცა შეშობელკნუტო. კრისტალები მაინც ამოვაგდე, 26 ცალი გვაქვს. ო, სულათი გახსდა მაქვს თუ 9. მიდი რა, შობეში. შე შე, ო, 2 4 6 ცალი კიდე ნორმალა. აი ლიშბი აი კამდე ავიდეს 50-მდე ამიციოს რა. აი ეს პროსტა უბრალოდ 5000-ად არაფერი არ დამიგდო, საერთოდ არაფერი. მაგრა გატეხავს, მაო. 2 ცალი ამოვაგდო, შეხედე მარტო ბიჭო. ძალიან ცუდი, ძალიან. აუ აქაც რო ვერ ავიდე, ტოღა დაუფ. მიდი შობე, შეშობელკნუტო. 5 ცალი კიდე ნორმალა. 38, აუ 12 ცალი მაკლია და აუ მიჭამს, არა, ლაქის მომცემს კი, ლაქი მოგცემს. ესეც კაია. ლაქიც მომ აი ლაქია ახლა. ანუ რა გამოდის? აი, მათიანს გავუშვებ კიდე. ლაქი მომოქცა. ლაქიმ კი მოქცა, მაგრამ უყურეთ რა ხდება ახლა. კიდე 4 ცალი დამაკო. აი კიდე გაგიხსნის ენი. უი მე რა წუწურაქია ბიჭო, ძალიან ცუდი სპინი, არ ვაპირებ ამის დაწერილებს, მაგრამ ისექნა, იმდენ იქნა, მაინც დამატრიალებინა, ძმაო. აჰა. 51 ცალი. აუ, აქაც რა ცოტა დამაკდა ამპერიალზე. აი, მაგის გამო აღარ ჩაურიცხავ. ეხა მე იდეაში აქ 150-ზე რო ავიდე, უნდა გავხსნა 22-ჯერ, 20000 პლუს იუსი უნდა და მოდი, კარგად იყავი რა. და სამი გახსნა რა ეს კიდე. აი. ერთი მატერიალი დავითრიეთ და ფერილი. აი ასე. ამგვარად ამას დავითრევ ხა უცილებლად. მაინც დავითრიეთ ეს პერილი მოკლედ ჩემს აკაუნტზე და გადავცვლი ახლა იმ აი ამას. პირიქით, ვაი მე რა შვებიტო. პირიქით. ხო, აი ამას. და ამ ერთი მატერიალით ერთ მატერიალს დავითრევ.
სამაგიეროდ დამრჩა 700 იუსი და ამ 700 იუსით კიდე მატერიალს დავითხე. აი ამ მატერიალს დავითხე კიდე ამ 1 პლუს 1 მატერიალი. ხო და კიდევ სამი მატერიალი გვაქვს. 95 გასაძლიერებელი იარაღი ჩემს აკაუნტზე, საკმაოდ ძერს კი ბერილია და ბერილი სკინი რო არ მქონდა, ნუ ვაპირებდი აი ამის ყიდვას, რა თქმა უნდა, ძმებო. ეს ბერილი რო არ ამეღო, ვაპირებდი აი ამ ბერილის ყიდვას, მაგრამ ეხა აღარ ვიყიდი ამ ბერილს. Ну, зара, ესეც ძალიან ძესკი ბერილია, ბაზარი არა, უძველესია და უკარგესია, მაგრამ არა, უშა, 7 კრისტალი მაქვს და 7 კრისტალს დავამატებ და ვიყიდი დიდი ალბათობით ინვაიდერის სეტს. აი ამას ვიყიდი. სამომავლოდ 3 კრისტალი გვაკლია და ნუ მალევე იქნება ალბათ ეგ. ყვალ გამოვა ახალი გილიუტინი, მიდევ სპოილერი. აი ეს ნახეთ, თუ არ გაქვთ ნანახი ეს ვიდეო. ახალი კებეზეს, აი სასწაული კებეზეს სკინი გამოდის და არ ვიცი, წესით ახალ პინზე უნდა მოხოდოთ ოპენინგი. ჩემს აზრით თუ არა, სხვის აკაუნტზეც მაინც. თქონა იქნება კიდევ ერთხელ და ლაიქოთ ვიდეო. გამოიწეროთ არხი, თუ ჯერ არ გამოგიწერიათ. დღე მე-9, ჩვენი 50-დღიანი ჩელენჯი, 50-დღიანი ჩელენჯი იგულისხმება ის, რომ 50 დღის მანძილობაში უნდა დავდო ყოველდღე ვიდეო და ეს არის მე-9 დღე. იმედი არ ჩავაგდებ და ყველანაირად ვეცდები, რომ არ ჩავაგდო და ნელ-ნელა ვწურავთ უკვე 100,000 subscribers. დაახლოებით 8,000 გვაკლია, მეგობრებო, ამიტომ მიაქტიურეთ, გაუზიარეთ მეგობრებს ვიდეო, მოუწოდეთ ხალხს და გვასუბსკრაიბონ და ნუ მოკლედ თქვენ რო არა, მეც არაფერი არ ვიქნები ამ YouTube-ზე, ამიტომ თქვენი გვერდით გომა. არის ის, რომ იაქტივირებთ, დალაიქებთ, კომენტარებში დამიწერთ თქვენს მოსაზრებას. ერთიანებს თუ წერთ ოღონდ, ბიჭო, ყველა. პირველი 30 კაცი ხარ ხომ პირველი და. ხო. და რა დაგჩენია, ძმებო? დიდი სიყვარულით დამადლიერებს, ცნობით, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასწაული.